მოგესალმებით ვიტ მეგობრებო, ყველას მივარ ჯეოზახიდი ამ ვიდეოში. ხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი voice your dates უბრალოდ თან ერთ ნუ ალო, ჩანდა. მოკეთ მეგობრებო, ეს ვიდეო 25 ყველამ დაალიქით, გამოიწერეთ ჩემი არქი ნუბის არქი. მოდით ავიყოროთ აი ეს ვიდეო. ბიჭო, როგორ არ შეგვიძლია რომ ავიყოთ ეს ვიდეო 1 საათში, ზუსტად აი 1 საათში 500 ლაიქზე. ასე რომ 5-მდე ხა ყველამ დავთვალოთ მეგობრებო. ნუ მე დავთვლით და თქვენ დაალიქით და გამოიწერეთ კომენტარებში, დაწერეთ დედა და ეგრევე დაიგულებ თქვენს კომენტარს. ასე რომ წავიდა 5 წამი, 5 4 3 2 1 0. და მეგობრებო, დღეს რა ხდება, იცით? ვაი, და ჩერი დაკარგული დედა მოვიდა. ჩამი, ჩამეს. არა, დედა მამიკო ისე ცუდ რაღაცებს მეჩალიჩებოდა, რომ რა ვიცი. ძალიან ცუდ რაღაცას აკეთებდა, ძალიან ცუდ. არ გეჭამა. ბანანი კი არა, ძალიან ცუდ რაღაცები მაჭამა ეგ რა. მოგეწუგულებო, voice your dead-ში ძალიან კარგი დეიტებია გამოსული. ხო და მოკეთ, ეხა დავიწყეთ voice your dead-ების გადაღება ისევ და ისევ. ასე რომ დაალიქთ, აი 1 საათში 500 ლაიკი დაუდოთ. დავაი. დავაი. აქ რა ხდება, აქ რა ხდება, ესეც ასე. ოპ, კარგი რაღაცა ვიღე დედა. სადიყავი დედა, ამდენი ხანი სადიყავი. აუ, საქმეზე იყავი, რა საკეთებია. საკეთები ხო მაიმუნი. მაიმუნი ვარ, აბა რა, გავიზარდე უკვე, გავიზარდე. რატო გაიზარდე? აბა რა, გავაკეთო. დავპატარავდე. არ შეიძლება რა, შეიძლება. დავკითხავთ რა, ვაი. რაღაცა არის, მგონი. არა, კარგია, კარგია. იეს. არა. ორი. ოპა. არა, იმ მაინც რა. აი, ჩემი ჩევჭამა. დედა, ეს კარგი რაღაცა არის, ხო, ნახე? აბა, აბა. არა, ეგ არ ვარიგა. არ ვარიგა? რატო ეგრე იძახ? ცუდი რაღაცა ხო არ არის? კარგით. აი, ეგ თუ ცუდი რაღაცა არ არის. ესე ცუდი რაღაცა არ არის. არა. რატო, რატო, რა დაგიშავე? აი. არ ვარიგა და მაგიტო. ეგეც არ ვარიგა? აბა, კარგი რა არის? აპირ. ის ოჰ. ის კარგია მგონი, რაღაც შევჭამე. არა, რამდენს მაჭამებდე? არ მინდა. არ მინდა კატი, არ მინდა კატი. ეს კი არ გინდა. არ მინდა. რა მოხდა? მანქანა აფეთქე. ვაი, ამი არაღი შეგვიძლია მანქანა რა აფეთქო? ო მაი გად, პირველად ნახე მეგობრებო ეს მართლა. დავაი აბა. ეხა შენი ხნები ბავშვი ბეზერი არი მეგობრებო, ლაიქს აი 1500 ლაიქი გვინდა. კაროჩი სულ უნდა შევახსენო მეგობრებო, თორე გავიწყდებათ. ასე რომ ქვევით ჩავდივართ, ეხა სანამ თამაში ჩავირთვება, ქვევით ყველამ ჩავდივართ, აი ასე სკროლავთ ტელეფონით თუ ხართ და წკაპან ლაიქს ხედავთ და ვალაიქებთ ეგრევე. აგერ მეც დედი და გავყვდი მეგობრებო. ძლივს. დავაი. ეხა აქ რა ხდება? ავდივართ აი ასე. აბა აბა აბა, სად მიდიხ? ე, ეს ჩემი შვილი. იხვი ხარ ბიჭო. იო, ჩემი კაი. იხვი. აი მე, ვაი მე. რა დღეში ჩაგაგდო мама, რა დღეში ჩაგაგდო. ბავში იყავი, როცა წავედი ამ სახლიდან და იხვი გახდი თუ ვინ ნახარ თუ ახა. აი შალიჩო, ვერ მომატყუებ. ვერ მომატყუებ რა არის ეს? აკ დები ბიჭო, ვერ ხსიო. ეს როგორ უნდა მოგეშორო მაქიდან? საწახვედი. დავედი. ბიჭო, მას აკუდები? გარეთ ნახი რა ხდება, ე? რა ხდება გარეთ? შენთან არ ჩანს? ე, რა ხო, გაიხს რაღაც ლურჯი პორტალი. ქვევით ხარ, მაგით ხარ წავიდით ვაფშე. აუ, ეგ წინაზე იმინა ბოლომდე არ გავათვალიერე. ე, მეზობლები გარეთ არიან გამოსულები. მეზობლები გარეთ არიან გამოსულები? ხო, ხდება გარბიან. მაიცა ერთი წამი ეგ ვერ უნახე.
აი ეგ რაღაცა სადღაც არის. ოსე მხაროს მამები არიან. მართლა? აი ცო მოდი. ბავშვები და მამები. მოდი არ. ხტი ბაჭი. ვაი მე რა ვერ მოვეტი. აბა. ვოხ მანქანამ და მარტო. მეზობლები არიან, ე? ხო. დარბიან ნახე და ცეკავენ და მოდი აბა იქით იმაში წამოდი აბა ისად მაგალგიზე ჩავდით არ გაინტერესებს სანამ მაგამე მოვა უყდებივე სათხარ გადაგარჩინო ორო ეს ოიოიოი მართლა სადა ხარ ეს საწახვედი არის აუ აქ ხდება მანქანებს ეჯახები აუ, ნა ვერ ხტები. ვერ ხტები. მოდი არ. სათხარ. არ გავგიჟდი ხახნო. დამეკარგა შვილი. რაღაცა მომივიდა იმაში რომ ვიჯექი დაუფრინავე. სათ. აუ, ნაგვისურნაში რომ ვიჯექი. ბიჭო, საწახვედი ამსე მალე. გარდითო მანქანებით. მანქანებთან? აჰა, всё, ძლი. ავედი, წამო წაგიყვანო. ماشي, რითი დაუმტრიეთ? მოდი დამტრეული მაგ. აა, სულ დამტრეულია ეხა ეგა? არა, წეღან დავამტრიე. აა. ჩადი აქ თამაში. ჩადი ხე, ვეგაგდებ. და ვერ ჩავდიო. ვერ ჩადი ხარ? რაპონცი, ოპა, მაინც ეს ასე. ესე უნდა შეჭამო, ხო, აი, საღოლ. აბა, ერთი მეც ჩავიდე, მეგობრებო. ხო, მოკე, წინა ვიდეოს თუ არა გაქვთ, მეგობრებო, წინა ვიდეო ნახეთ ჩემთან. ესე იგი, აი, ასეთი რაღაცაც დაიმატა, პროსტო მე ვერ ჩავდივარ, რატომღაც. და ჩამოვედი. ჩამოვედი, ჩავიდეთ. და ესეც ასე. ბიჭო, აქედან შეგიძლია მე როგორც ვიცი რაღაცები რომ დააკონტროლო რა. აბა ნახე. ბიჭო და აქეთ როცა მოდიხარ, მოდი აქ. ნახე რა გასწავლო, მოდი. მოდი, აი აქეთ ამას აჭერ. და აქეთ საიდუმლო мама არის, ხა უყურე. საიდუმლო мама. ნახე, საიდუმლო мама მოვიდა, კაროჩე, შეეშინდა ჩვენი და ამას აჭერს, კაროჩე და გვაგდებს. ანუ მაქეთ ჯერ ვერავინ შედის რა. და ზევით გვაგდებს აი ასე. ანუ იმკარებზე ვერ შევდიარ, ხვდები? აუ მოკი, რა მომივიდა, ერთიანს დააჭირიო და სიო. ეს რეპი ხდება. ხე და ანუ მან არის საიდუმლო мама. ეხა შენთან რომ მოვედი, мама მაგ ჩავკეტე რა, ხვდები? აჰა, ესეც ასე. დავაი, აბა მაქე ჩადი ხარ. მე არის დედა რო გიშველის. ო ჩადი. აიცა. ვერ ხედავ. აუ მე ჩავიცი არა. მიშველე. ებიჭო მიშველი სანდა ხარ. აუ მიშველე. ეგეც მე ჩავიცი. როგორ ნოუშველე, ვერ დავამოყან. ბიჭო მეც ვერ დავამ. არა! არა, ბიჭო მეც ვერ დავამოყან. ეგ ბოლო როგორ უნდა ვქნას, მეგობრებო? იმენა კაცობრიობა ვერ გაიგო, მაგის შესახებ. ეხა მე გავხდები. დავაი აბა ბეიბი. ო, დავაი გადაი აბა. ეხა ბეიბი მე გავხდები. ეხა უყურეთ მეგობრებო. ეხა უყურეთ, კაროჩე, მანდ მე რაღაც უნდა ვიპოვო რა. თორე ასე არ გამოვა საკმეც. აუ, მან რაღაცა მაგ უეჭველი უნდა ვიპოვო, მა. უეჭველი. მან უნდა ვიპოვო რაღაცა. ეტო. მაღაზიაში ხო არ არის თქო რაღაცა ხო აი დამოტებული. ნახე, აბა რამე დაიმატა. მართლა ვიძახი ოღონდ. მართლა ვიუნები მინც მე მართლა. აა, აგერ ის რა არის? გოგრა იყო ადრე? გოგრა არისო? აი, მოკლედ ეს ასე. წავედით. შენ სადახარ რა ჩალიჩობ?
اوکی. آه چند روزه پیرولی ما خود دیدم اگه سیغه برده هر شیله تام تروی سخلی خواهی گیم. آه ما این سایی هر چند روزه پیرولی اون از آویده سنو بیده بار چاس آویده کس رو لگی نکتیمو هده. Opa! Sadece gizli. Peki, biraz sak etirs, ma inç ver davamı var. Böyle yapayım. Değil mi ya? Tuğuyla yaran. Ma inç dışarı öyle peri. Ay, şemeşüy. Ya porotu dedi kariminam, semesu. Rokorna kadar bak duyuz. Eşt amartıyor ha? Ara, seni su şeyin geçiyoruz. Ara, amartıyor. Kondes kaç şöyle problem o. Her miyinde? Her miyinde? Tut direkt sayıs. Çemi tutte bir uykuya maks. Aa ramo mi vida? Koy la peri çev çami koy la pers kelli da ote. So. Kokras çev çami. Rahti babiço. Hey. Tamam. Kami kamda kauru bırakat sana iret. Dinozauri! Dinozauri bir şey mi? Teva gavu aktivu. Şenge aktivu reyiz. Rok diba. Ravsak etip çalşi vard. Gavu aktivu. Vakışlamı. Aki de bir kavuk. Oh my god. Esra kak ete biço. Halkno. Şemdek videoze bomba ragat seps kavuk ete. Asirom zarris gilak i çartet koylam. Gördü tarı video bir geyin akıtta. Çav alman dinozavri tas pamuna biço. Moket, şimdi videomda gördüğünüz video bir daha alıktı. Kutaslayıcı yavuğu arot, 8 saat, çavuğu